აღადგენს თუ არა თავდაცვის სამინისტროს სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწოვას, რომელიც ლევან იზორიას წინამორბედმა მინისტრმა თინა ხიდაშელმა გააუქმა ნოემბრის დასაწყისში გახდება ცნობილი. თავდაცვის მინისტრის განცხადებით უწყების სამომავლო გეგმები, მათ შორის გაწოვასთან დაკავშირებით კომისიის გაფართოვებული სხდომის შემდეგ გახდება ცნობილი, როცა შეხვედრები გაიმართება ექსპერტებთან და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან. ამ ეტაპზე ამ პოზიციის გაჟღერებისგან თავს ვიკავებ. ჩვენ ახლო მომავალში გეგმავთ ჩვენი პოზიციებით წავსდგეთ ჯერ ექსპერტებთან, არასამთავრობო სექტორთან, რათა იყოს ფართო სპექტრი დისკუსიებში წარმოდგენილი. ბუნებრივია, ეს განცხადებები მინისტრმა დღეს ვაზიანის სამხედრო ბაზაზე გააკეთა, სადაც მეოთხე მექანიზირებული ბრიგადის დაარსებიდან 25 წლის იუბილე აღინიშნა. ბრიგადის პირად შემადგენლობას იუბილე თავდაცვის მინისტრმა და გენერალური შტაბის უფროსის პირველმა მოადგილემ მიულოცეს. ლევან იზორიას თქმით, საბრძოლო მზადყოფნა ისე დონეზე უნდა იყოს, რომ არავის მოუვიდეს თავში აზრად ქვეყანაზე თავდასხმა. ჩვენი ღირსების საქმეა ასევე ბატონებო, რომ ჩვენი საბრძოლო მზადყოფნა იყოს ისე დონეზე, რომ არავის თავში აზრად არ მოუვიდეს ჩვენ ქვეყანაზე თავდასხმა. ჩვენი ბრძოლის უნარიანობა უნდა იყოს თავდაცვის ყველაზე კარგი საშუალება. დღესვე სამხედრო მოსამსახურეთა და სამოქალაქო პირთა მხრიდან გამოჩენილი მაღალი პროფესიონალიზმისთვის, სამშობლოს წინაშე ერთგული და თავდადებული სამსახურისთვის და საქართველოს თავდაცვის განმტკიცების საქმეში შეტანილი წვლილისთვის მეოთხე მექანიზირებული ბრიგადის მეთაურმა 70 სამხედრო მოსამსახურეს მადლობა გამოუცხადა. ცერემონიის ოფიციალური ნაწილის დასრულების შემდეგ კი ბრიგადის ტერიტორიაზე სამხედრო ტექნიკის გამოფენა მოეწყო.